გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ კონსერვები და წავიდა. კონსერვირებული კვერცხი არ გამისინჯავს და მგონია რომ არ მომეწონება მეცხრეზე იყოს. საზამთრო, კონსერვირებული საზამთრო, აუ, გავსინჯავდი სიმართლე გითხრათ, მაგრამ არ ვიცი მომეწონებოდა თუ არა. მარწყვი და რას არ დაინახავ? მარილიანი, არ ვიცი მერვეზე. კომბოსტო? თუ კომბოსტო, მაშინ მეორეზე, მიყვარს ძალიან. ბადრიჯანი. სავარაუდოდ, ნუ არა უშავს მეოთხეზე. შემდეგია მანდარინი. Oh no! არა მგონია მომეწონოს მეათეზე იყოს. აუ, ბანანი მომინდა რაღაც. კონსერვირებული ყვავილოვანი ძალიან გემრიელია, სხვათა შორის მესამეზე იყოს. სტაფილო არ გამისინჯავს ეგრე. არ ვიცი, მეექვსეზე იყოს. ეს რა არის? მწვანე პომიდორს არ გავს. რა არის? ტყემალი? თუ ალუჩა რა არის? არ ვიცი, ვერ ვხედავ. კიტრი, კარგია, პირველზე რომ აღმოჩნდა ძალიან მიყვარს. შენ კიდე რაღაცე გამოჩნდი, მეტი ადგილი ისედაც არ არის და არც ვიცი რა ხარ შენ. კიტრი ხარ? არა. წიწაკა რა ხარ? წიწაკა ხარ ალბათ. მოკლედ ძალიან მომეწონა, 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე და ძალიან დიდი მადლობა. გემშვიდობებით, პაკა.